მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი განაგზობს ღეთერში ტელდარადიო მაუწყებლობას, უყურებთ და უსმენთ ტოკ-შოუს სტუდია ნომერ 8, რომელსაც მომდევნო 2 საათის განმავლობაში პარასკევობით უძღვებით ხოლმე გიორგი კასრაძე და ლიზა კესელავა. ლიზა, გამარჯობა. გამარჯობა გიორგი, მივესალმები ჩვენს მაყურებელსა და რადიო მსმენელს. გპირდებით, რომ წინ ძალიან საინტერესო გადაცემა გელით და მნიშვნელოვანი თემები გვაქვს, რაც მთელი კვირის განმავლობაში იყო აქტუალური. გიორგი, ორიოდე სიტყვით შევეხები ამ თემებს და შემდეგ უკვე შენ განავრცე. ყველაზე მთავარი ალბათ ის არის, რომ დღეს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება და ცნობილი, რომელიც ოჩი გავა საქმესთან დაკავშირებით გვეუბნება იმას, რომ 2012 წლამდე საქართველოში არა ადამიანი მოპყრობა და წამება იყო პენიტენციურ დაწესებულებების მხრიდან. დღეს ჩვენ მთავარი თემა სწორედ ეს იქნება. გარდა ამისა, ჩვენ ვისაუბრეთ მიხეილ სააკაშვილის მხარდაჭერ რეზოლუციაზე, რომლის მიხედვითაც 557-მა ევროპარლამენტარმა მხარი დაუჭირა მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანას, ან დროებით გათავისუფლებას და სასჯელის გადავადებას. რას ნიშნავს ეს და რატომ ამდენი ევროპარლამენტარი გვესაუბრება ერთიენით, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ სამი ინსტანციის დამნაშავეზე საუბრობს მიხეილ სააკაშვილზე? რამდენად სამართლიანია ეს ჩვენი ქვეყნის მისამართი და რა არის ამის მოტივი, როდესაც ჩვენ ყველა ერთხმად გვეუბნება იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა გავათავისუფლოთ? ეს და ძალიან ბევრი საინტერესო თემა ელოდება წინ ჩვენს მაყურებელსა თუ რადიო მსმენელს და ისევ ახლა გადმოვინაცვლოთ ეს. კეთილი, მოკლედ, დღეს აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ მავნე პრაქტიკაზე, რომელიც 2004-2012 წლებში საქართველოს იმჟამინდელი ხელისუფლების მიერ რეპრესიული რეჟიმის პირობებში გატარებული იყო საქართველოს მოქალაქეების მიმართ. ბატონი ოჩიგავა გახდათ პატიმარი სააკაშვილის რეჟიმის დროს. ის სასტიკად სცემეს არაერთგზის, რამაც საბოლოო ჯამში მისი შეზღუდული შესაძლებლობის პირად ქცევა გამოიწვია, ის დამოუკიდებლად ვეღარ გადაადგილდება. ხოლო იმდენად სასტიკად ეპყრობოდნენ, მათ შორის სხეულის სხვადასხვა ნაწილებზე, მაგალითად აბსოლუტურად ყველა თითი დაამტვრიეს სააკაშვილის რეჟიმის დროს და დღემდე დეფორმირებული აქვს ხელის ორივე მტევანი. ასევე აღსანიშნავია, რომ პატიმარი იხსენებდა, თუ როგორ ექცეოდა მას პენიტენციურ დაწესებულებაში შესაბამისი სამსახური, მაგალითად როდესაც ცემის დროს გაითიშებოდა, ცივი წყლით გააღვიძებდნენ და მორგში გარდაცვლილ პატიმრებთან შორის იყო დაბმული სხვადასხვა ადგილზე. ძალიან მძიმე ფაქტებია, რაზეც მე გესაუბრებით, და მთავარი, რაც დღეს სტრასბურგის სასამართლომ თქვა ის, რომ სისტემური ხასიათი ჰქონდა სააკაშვილის რეჟიმის დროს მსგავსი სასტიკეს პატიმრების მიმართ. თავად ევროპარლამენტის მიერ მიღებულ რეზოლუციაზეც ვისაუბრეთ. თუ დავაკვირდებით, უკვე მესამე რეზოლუცია მიიღო ევროპარლამენტართა ჯგუფმა, ევროპარლამენტმა, და ყველა რეზოლუცია იზრდება მხარდაჭერთა რაოდენობის კუთხით. ეს ამ რეზოლუციის, მაგალითად თუ თავდაპირველ პირველ რეზოლუციას 9 ივნის მხარი დაუჭირა 370-მა დეპუტატმა, შემდეგ 456-მა, დღეს უკვე 705-დან და დარბაში ამ 705-დან ესწრებოდა 626 დეპუტატი, პრაქტიკულად აბსოლუტურმა უმრავლესობამ, 90%-ზე მეტმა, 577-მა მხარი დაუჭირა რეზოლუციას, რომლის მიხედვითაც ევროპარლამენტი ავალდებულებს ევროპის საბჭოს და ევროკავშირის ხელმძღვანელობას კონკრეტული ქმედით ნაბიჯები გადადგან პატიმარ სააკაშვილის დასახსნელად. ის ასევე რეკომენდაციით მიმართავს საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს გაათავისუფლოს სააკაშვილი პენიტენციური დაწესებულებიდან შეწყალების გზით. ევროსაბჭოს მიერ მიღებულ, ევროპარლამენტის მიერ მიღებულ ამ რეზოლუციას დაემატა ბიძნა ივანიშვილის დასანქცირების საკითხი და აქაც ხმათა უმრავლესობით 51%-იანი მხარდაჭერით ჩაიწერა, რომ ვენდეტას აქვს ადგილი ივანიშვილ სააკაშვილის ურთიერთობის პირობებში და ის, რაც ხდება დღეს ქართულ სააკაშვილთან მიმართებაში, არის არასწორი. სანამ გამოქვეყნდებოდა რეზოლუცია ევროპარლამენტის, ჩვენმა იუსტიციის სამინისტრომ გამოაქვეყნა მიხეილ სააკაშვილის კადრები, სადაც ჩვენ თვალნათლივ დავინახეთ, რომ ეს პატიმარი არათუ მომაკვდავ მდგომარეობაშია, მშვენივრად გადაადგილდება და კიდევ ბევრი სხვა ფაქტორი შეიძლება გამოვრიცხოთ მისი ჯანმრთელობის დაზიანებიდან გამომდინარე, თუ შევხედავთ კადრებს ის რა მდგომარეობაშია რეალურად. თუმცა რაღაცატომ ეს კადრები მხოლოდ ქართულმა საზოგადოებამ ნახა. ასევე მნიშვნელოვანია, დღეს გაიხსნა მიუნხენში კონფერენცია თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში, 40-ზე მეტი ქვეყანა მონაწილეობს, ირაკლი ღარიბაშვილია წარმოდგენილი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ქვეყნის სახელით, ის პანელურ დისკუსიაშიც მიიღებს მონაწილეობას, განსახილველი მთავარი საკითხი რუსეთის აგრესია უკრაინის ომია. დღეს ზელენსკი სავარაუდოდ ონლაინ ჩაერთვება აღნიშნულ კონფერენციას. გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარია ბატონი მალხას თოფურია. სიამოვნებით მას ვწუწლობთ, ბატონ მალხას. ყველა თემაზე ჩვენ ამომწურავად ვისაუბრებთ, მათ შორის უსაფრთხოებისა და უკრაინის მიმართულებით არსებულ ვითარებაზე. პრაქტიკულად დღეს უკვე დასავლური პრესა ვეღარ უარყოფს იმას, რომ რუსეთმა გარკვეულ წარმატებებს უკვე მიაღწია, ამას ამბობს უკვე უკრაინული მხარეს და დამატებით შეიარაღებას ითხოვს. თუმცა მანამდე
Strasburgi sa samarhos gardzvetilebi shesakhebun da visaubrot. Da, tu kadnirebashi archamo gvartmevt, telekompania Objektiv, simjama chvens damfuzneblebs da chvens khemzvanelebs baton Davis da Kalbaton Irmas, lomis წილი მიუძღვით სწორედ სააკაშვილის რეჟიმის დამხობაში და დამარცხებაში საკუთარი სიცოცხლის ფასად ამ ადამიანებმა მათ შორის ევროპარლამენტარებს და მსოფლიოს აჩვენეს ის ვერაგული მოპყრობა პატიმრების მიმართ რომელიც წლების განმავლობაში ხდებოდა სააკაშვილის ციხეებში არაერთი მუქარის ზეწოლის დაშინების რა ვიცი უამრავი სხვა მეთოდის მიუხედავად ობიექტივის დამფუძნებლებმა და პირადად ქალბატონმა ინვაინაშვილმა ამხილა სააკაშვილის რეჟიმი Da, ai am xilebidan, tertmeti celis tavze, Strasburgi, sa samatlu practicula timeurebs, oriata samet, el se Europa Parlamenti smier migrebul rezoluție, sa dat sa sebe, et era rom sa akashulis režimi, iho sistemuri hasiatis danasha ulepši xilebul. Patom al hasot, a gamik zelda, še sa olim agram, es mindo, da, čerim ako rebulistus metko a ucileblat rom, tu bin mem gaigo, ma čuris Europa Parlamenti, rahtebo da kartul cihebši, es oret im žamat, medija kavširi objektivisti, nagdegobis, mudzraobis, da, pirada tirmainašulis, dam sahureba. Strasburgi, sa samarhos gardzvetilebis shesakheb minda kitkhot. Chven qvelam kargad vitsit, ra khteboda Saakashvilis dros kartul tsikheebshi. Strasburgi, sa samarhos es gardzvetileba albat morigi imqitsebuleba, argumentebit ukve gamqarebuli, tu ra rezhimtan khonda realurat sakme. Rogoria tkveni shepaseba. Modi davitsqeb ikidan, ro rogor moakherkha patriota alians mas tsinavdegovis mudzraobis khelmzvanelobam Evropashi gasla. Როგორ აპირობებში მოახერხა რა ფინანსური რესურსები ქონდა პირდაპირ ვიტყვი რომ თვითონავის ბილეთის ყიდვაც კი პრობლემატური იყო იქ ჩასვლა დაბინავება სა თქმა უნდა ეს ყველაფერი გარკვეულ ხარჯებთან იყო დაკავშირებული და ეს ყველაფერი პრობლემატური იყო მაშინ ისევე როგორც ახლა დედათ არ შეცვლა ფინანსური მდგომარეობა მაგრამ სხვა რამის მინდა ხაზი გაუსვა როდესაც მთელი სახელმწიფო აპარატი დაპირისპირებული იყო როდესაც საზღვარგარეთში სადაც ჩადიოდი იმ ქვეყანაში იმ ევროპულ ქვეყანაში საელჩო იქ არსებული სუსის თუ სხვადასხვა თანამშრომლები კუდის თუ სოდის თანამშრომლები უკან დაგდებდნენ და რაღაცა იმ პირობებში მოხერხდა ის რაც მოხერხდა და მოხდა გარდატეხა Democrații și ucuridan nu-ți pot mi-uiga ceulebrii urchuli, dar este europarlamentar în Mahiares. E clar, mindă trebuie să dreze gadmovide, da? Dreze sahelci pe o cavela structură, udi desi finanțuri resurse, mind gverdi tapuli, te se odcoat, udi desi cavel, matmi e danish nu-l sa alci obis, hadze, vera, ahed, heps, hmami, tanos, უკვე თაობა შეცვლილ ევროპარლამენტთან, იმიტომ რომ ის თაობა აღარ არის, რომელთანაც ირმა და დავითმა ითანამშრომლეს და მართლა დაამარცხეს რეჟიმი. Და სხვა შორის ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი პიროვნულად ამას ვერ აღიქვამდა, მაინდამაინც რომ გადამწყვეტი ფაქტორი ეს იყო და ნუ მისი გამოჩენა, რა თქმა უნდა, მაგრამ ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი უმრავლესობის მოპოვების გამარჯვების იყო ეს, მაგრამ ნუ მე მგონია რომ დღემდე ალბათ ვერ აღიქვამს, ამას ამხელა მნიშვნელობა ჰქონდა ამას და. ხო, თუმცა ბიძინა ივანიშვილის პირველი ინტერვიუც გვახსოვს, სუსუ პირველი ალბათ გემახსოვრება, სადაც გათვლა ჰქონდა რომ ქართული ოცნება 40% აიღებდა და კი ბატონო, მაგას ვამბობ. ძლავრი ოპოზიციური პარტია იქნება. მაგას ვამბობ, თუ რამან ამხელა გარდატეხა მოიპოვა, მე ვიხსენებ რამდენ იმ ნაციონალისგან რო შტაბშიო ვერ შევდიოდითო იმდენი ხალხი იყო ყოველთვისო და ეს კადრები რო გავრცელდაო მივედითო მეორე დღეს და აბსოლუტური სიცარიელე დაგხვდაო ანუ ამ კადრების გავრცელების მერე დამთავრდა არჩევნები ფაქტიურად არ დაწყებული არჩევნები უკვე წინასწარ დამთავრდა და რამხელა მე კიდევ ამბობ რამ წირი რესურსებით იქ ვიღაც დევნილ ადამიანს ქართულ დევნილ ადამიანის დახმარება იქ ვიღაცა გიორგი ფოფხაძე დაგვეხმარე გიორგის თავისთავი უჭირდა და წარმოიდგინე ანუ რეებით მოხდა ეს ყველაფერი და დღეს როდესაც ყველა უცხება ხელისუფლების ხელშია ხო თანხები ხელისუფლების ხელშია ყველა კადრებზე ხელი მიუწვდებათ ის კასრების კადრებზე ყველაფერზე მათ ვერ მოახერხეს ნუ აი არ ვიცი ხა მე ძალიან მიჭირს ამდენი ესეთი უნიჭობის აქვა რა ამდენი უნიჭო ადამიანი ხა ვიღაცები ვინ სოციალურ ცნობას შეიძლება ირმაინაშვილის საკმაოდ ისეთი წერილი ბოლოს გამოქვეყნებული ნახა სადაც საუბარია იმაზე რომ ნიშნის მოგებაზე კი არ არის საუბარია რაღაც აბსოლუტ საერთოდ ეს მე გავიხსენე თორე საერთოდ არ იხსენებს რა საუბარია რომ გამოსავალია და ეს გამოსავალი რეალურად დევს გვიდევს უკვე ეს გამოსავალი ოღონდ ამ გამოსავალში არც არ წერია რომ მამუკა მდინარაძე და ნინო წილოსანი
imediat se tercio, si sulele, si la parake, benta, vigați, goneba și zgoduze, da ima sutaș de acolo, uine, benese, Europarlament, ci aridzleva, mogem bas. Da, postivize, persikis kiseben, postivize, es Europarlament, ci arțuli samice, es asahsnelia, ci am sa zuga dobiți, mar sa zuga helisut, sa zuga dobiți, ar așa, helisut plebiți, es asahsnelia, es adamiane, bihot, avianti, kmedemit, vera pe mitro, adgilobri, maștab ze gatulili. Da, i se tot tauiat macurebeze gatulili, eșmacobit tu, nu ragați, piersule bitu, ara pe saridzle, absolut, nu lovani, ai, mati, margi, credem, scoipicet, nu lovani, da, sau zalion cuhua, raihla, bertuliru, ai, kbarto, iuani, șuli, spina se bikea, da, zaral, da, kveha nisi mi gida, iskia, da, zaral, kveha, da, martuli partia, kia, da, zaral, da, kveha, da, marcda, naționalul, imunzura, obisci, naši, tam, da, marcda. Usindisot damarcda, titul catului ucinevați usindisot damarcda, pentru că martele biarie, n-am știut cu oși, ho? Faptul ăsta, ca și aramina arată, se hătavi dieturi, manipulație, bit, man șezlo, Israel șezlo, damarcda, bocmedi partia, damarcda, gacotra, ianișuri, damarcda, justiție, es muaherha. Nu a cheltuit artul însă din tăcut milioane de sau bar tu or milioane de mat tăt zâmbori milioane biat tu iti ho, am asta de ca cubilius lo iei de is Europarlament, chiar la cubilius e arde se exian, germanel deputatul mi frangi de imant, gari care de bia nu bralo, tra art stai cerin, tu at candela care stai tip tăt art stai cerin, sai tot turtie, tu mas kit chiar lui n-a xada, ragi dar o iti xos, ai lobbyist eu da puli ce am ugit am ceva dar e conin sau ceva, ca am ceva mutavaze bel da ca urmă, litvel da polonel deputatul mi tarari matu da compl textebuli Europarlamenti da. Eha Europa sul ar guinda da, mapatia da es bazris textebi uke. Voi zahan sa Europa sul ar guinda chaviketot da marto ai khachapuri vaqhot da viqot tu ra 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 asnishas Europa sa. Europa tsminda, Rusetec tsminda, Chinetec tsminda, Amerikic tsminda, qualasdan ultertoba minda da ganuta khaqnis ganutarba minda. Ra ares Europa sul ar minda da Europa qunis qunis vits gaqoneli khar is irqoneba. Be rato unda gaviqona. Ak su sva temebi ari, ai zalyan is ari. Eha eti khare momitrealdeba. Pentru că hețiul care momentele Rusia tu mecanismul tău mișterii versa zgura sau Rusia te gunde argumente ce anume zobelia dacă vrei să dîdi mezobelia dacă vrei să dîdi să zgura Rusia te gunde dacă gunde argumente mii mulți ori tabgă că naze istoriul a des este ce ni arcevani alari da patriotalia smarcăsos să cătolo abuna cu ce să zgura bila trada beorei să tu înem scide mîndă austoro Europa asta urtii este baza asele gunde imi toro alari să ce noro mătă Rusia smiu că noro Rusia guberniat gai smiu cau tu care gamuri de tiki da, tău vede numis gămeare, băga gătcoș da. Că ne ești cu îndată băure, ces sări, jantele da mi-a niște vini, niște visari, xolot gasa că mi-a ca. Ma pati da, schvat pe care se bucură, sume se tău visam șomul ozdar, tu cât. Rusia tu cuas, an America cuas, imi spui zilele, rame gava că bine, nu mi-ntoro. Imi spui scoa că da cuas, da imi cuas niște arome de gânde, imi cuas niște interes gătare belia, am cuas naște da. Magi stai de tot, șeful zile belia sau bari. Ai cartul iot ne bici lidere, bici zilean marti uat cu obne bian rom. Iți tra tu es gătă savaj rosăcit chida tu armucțe șoen candidat statusi. Mașin da, uite, un rațun dat iscnanda, anu aset tonize pasuhobe, n-ai am europarlamentare bis rezoluție, smagar te-ai sedat, marto cubilius iar, arista, marto sami europarlamentare, helsi șuedne, n-am de nicris garmelove, ce am sa obrot masiura, huta samos de ciudmet eurodeputat zeda, am azuetski ați snobiere, pe rom tau iantisi susteia, da, cartul iot nebara, tom ați stat, ai am pasuhism geblubes, vergi znobschom, sarta șorico, tonize, ah, cartul iot nebara, chiar damarc, da, ai am rezoluții, șemdic, arame damarc, da, sa cartul iot nebara. Imagii de sahelii da. Ai am cu el pe strășe de gimoco, băi, smin de dame. Cât am tăiat, când au probat, am știut de bămas izolatie, mă coș, țoaie nicuie, carișrom, gari cu am coș. Ai am cu el pe strășe. Sărte șorșo, doneze. Ai am din nede sudi reputația, guac cu coș, sacartul de viz. Naționaluri mădrobiș, driste strix da im. Propaganda seti reba, romasat apinan sebe. Na când naționaluri mădrobiș da, naționaluri mădrobiș lidere bida, sacartul maot sebe. Am romasat irda pe iesi comisii muvale oba. Alternativa versiune stavaze simert. Magram, cartul ocnebași realurat, imdeni, hopili, naționalia,
Ara, nu a fost lucrul ăsta. Ce s-a întâmplat? Că unde mă mami zulă tăt scrie. Și eu am scris, că gau ce boliu. Ara, când a văzut zahir, recepta mi-a arse bops. Da, e sara de mai îndamai sim. Ta cheptan, da, că au șire boliu. Ce vând nevoie? Chiar la gut. Național de biut. Pul de cubiliu sub. Da, ce mi-a Italia și sa. Să se aflebi uchi, do tarari, amistui scholod, amcolo scholame, bevratul pro realuri, da, realuri, ara pulis moschei, do tarame, realurat, ce ne bit, hoda pretekla, rodesas amcuci, euro sa se martlo, este dascunas de psaca și nis regim se. Ai procese, ai logor, nu, ai meti, raha unda, că nas Europa, geub nevaro, ai taudan bolom de gar, sa se martlo, gani hilada, geub nevaro, dia sadis tangua, că era maniac tangua, maniac Helisuple basta, guagimtoroi se očigava sad damate se sarari, ubralo sistemuri režim izdan, e sarit manija kuri, gada hrebi za Adamija ne biska mede, baj ha, sva si tko arkuja, ti tam so da otrojo, Adamija zna, kudar za njeva manija kiha, dama saka šulijetka, sad ta već da, ara viha si sarakuja, pe edukacija ravici, ra, raguari, zara, nišno loba, cxrati ta tu, raga su buhadze tu, jerge da, ara, kastila, ara, nišno loba, esi ko, et vertikal, šes, kavela da teliari, roz arhadeba da, tu e că debili cu sacajul, era persoana cu nobile, era mașină, da, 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 nu mă sunt arguat să le vin, da? Acum pretezi să-ți gâine, ucrainezi, ca nici suple, sa ca și ce-i mucala cheia. Ce mi-a dat așa o gandu cu ția de ieșuri, i-i tango, cum era arța mea sa rachetă, sa ca nici suple, ba, ho? Sunt al doilea regim și așa e, da, mă-ți hebuli, ha, sunt pehbuce, Real Madrid, da, hai, no, sunt al doilea și ho, da, bea o regundi, haltu mă sam gurali, no, e ta mașină, da, tu centru se chita, argata, le, nadre tu bine, gaita, haltu mă sam gurali, gols. Da, gaita, mi-a zgoli, ha, haltu mă sam gurali, zasul, ci ca sunt naționale, ca e roadare, mara. Miuți, ședareba gaket. Atât tu mi-ai gaita, zgos, tu ești centru se chita, argata, le, da, tu sunt al doilea regim și hreba, e se dam tau de, au ce te se dvorce, mai smanci, da, rodi sve gaita, zgos, da. Zustat e si ho, etchel rezoluția beorger, mesabitul, honda mihude, honda mihude, psilosanis doneze, arșele, dacă e cada marto, da, dinaratis doneze, care era mesul, ci cagi, da, arăci, arăci, aia, uhes, vermata, nu e sa dami, ne vede, ca și jumătate, nu e nicăieri, restaurant și arăci, arăci, ho, și da, tingarot, arăci, tingarot, mara, e scoca, nu e ingreba, ho, e sima, tu, problema, arăci, mere, e achitați, ho, nichitați, ho, nichite, da, da, nu, da, problema, arăci, leba, da, baba, tine, da, băi, arminda, e ho, gergeda, da, în cuvântul și dau brunde de rămas și zvei arunci scole cu care și au zile belie, ho, unde dau vițe, și cu la chida, da. Am să câte ca că de vița, da. Mi-am divart heli suplebis, idzule bit, an nebit, tatmo bisac, en. Imitoro, visat scarga daxos, uriata samit eli, da varde bis revoluții, țina perioadă, nu, naționalul, mozdrob, bismir, organizabil, acție, zero, kilic, opt, Cuetineva, imi tobro magalta, tu anume rabișuli, tava, dadigenelia, mogec să neva, dadigenis municipalitatea narista, ceavida, și acum draze, sada, zorica, țicar, șopta, manca nașit, da, i-ți da, ora, mi-i vida, ucan, sama vida. Bagra, morie, ta samit, sliz, varde, bis, revoluția, am deli, periodi, da, orie, ta samit, sliz, tebervali, anu, zuste, analogii, tu ga, axendeba, i-i ce, nahautrom, atit, hutveti, ca cigamo, calde, naționalul muzrauba, sa acceze, da, șeu, arnazi, scheli suplevat, mașina este da, sinoda, naționalul muzrauba, sa imga, este nebul opoziția, smagra, polos, mire, si ședegi, Georgi, zan zardi, iho, mașin zan, cu didiu cu apile boi, cu heli suplebit, ta ta ta, modi este tocat, varde mis revoluția, sa arătscov, da, opoziția, arătscov, da, heli suplebit, sa arătscov, sto ebi. Ihla, sa virat sa itro, istro, ai sa akașul, ma șeva nadze, da, șeva nadze, naci li, iho, sa akașul, iti, to, da, misi barti, iho, da, misi helši mohta, misi deputata, te si crezi, mi-e șoc, da, conda, da, rog, ce-mi dau atare, prezidente, se hla, bolodros, da, virce, ho, aia se da, conda, șeva nadze, da, ca nebo, sunt aici, ne, idga, se de, sunt lele, ti, când ce mu da, martla, e, mă bat, șeva nadze, proiecti, ho, după, da, pe luța, ho, eha, no, romelia, iho, șeva nadze, suhola, iho, da, apa, scoate, ho, sa ministre, Sunt sa ministru, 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 sunt sa
Ševarnadzes da kargi ratsxo daiceras tin, tumtsa kargi bevri araperi ariqo, ra ara absolutot araperi. Anu, am kitkvas ratos avitsis, batom alkhas. Logikuri dasasruli ak absolutot qualapers. Ara, chveni gadatsamis logikuri dasasruli dadgeba 40 tsutshi, magali. Me ver khedav, me ver. Ra ikneba am protsesis logikuri dasasruli. Khabeishvilis, Khabeishvilis moqobili aktsiebi, romlebits ai randomi mankhanitak chadia sheba ori katsi vigatsa datsavi iks, tvaro iks opelshi datsavi qavs da imas daurekav, vova da is movides, no ai khedav tsruliat sammartsqino, ubravt utamoqvareudo, tan rogo titor vashukebe da artsqoniat mainsa, kho, bjo ro chakhva 10 mankhanit da 10 mankhanina randomis gadmokhal, zustat imdenio dgekhart, kho, da ro itqo kobuletchi aktsia chavatare, kho, ver chavataret aktsia, kho, chavarda, kho, unda vtkat, ghar minda vigatsas sheurad 50 lara to medzaveobs pirdapiri gagebits, svatchors amas ar ar utrireb, medzaveobs gadaukhti da davalep, kho, qovel dge 7 saatze unda moviden da Mișa stau și supleva, rustavel za un dadgne, ho, ai uko, eskavela, ta nu schoa profesia, veri povest, ca sunt, nu se le vada, uigața, helos ne biari, nara, au sa ușa, uise, da, gari, ho, mai martla, uise, gari, ai medza, e bida, ai schoa, mă scumo, picre, ba, unda. Ai etichet, ho, ba, ca, ba, ar ce le vada, gres, ragața, muahti, nu, sabednieru, tra, da, ami taro, mara, e sa aruda, e hoski, da, vizahi, ocna, bis gadgeji, ba, sa eta, șor, și sa spalze, havela, perica, ages, tu, sa sahši, arca, ugeti, tu, sahši, ho, la mica. Ai oțneba ideea ert mize sam bobs, rodesat chuen ve ubnebit roma, ძალიან დიდი სისუსტე გამოიჩინე სამ ნაწილში, როდესაც მთელი ევროპარლამენტარები, ასე ვთქვათ, მტრად მოიგიდეს, ხომ? ისინი საუბრობენ იმაზე, კიდევ ერთ-ერთ მიზეს აჟღერებენ, რომ ისჯება საქართველოს იმის გამო, რომ მეორე ფრონტი არ გახსნა. თქვენ იცით, ხომ, ამას გვაყვედრის ქართული ოცნება დიდი ხანია უკვე, რომ რა ხან მშვიდობაა ჩვენს ქვეყანაში და მეორე ფრონტი არ გახსნეს, ამის გამო მოდის ეს ნიაღვარი დასავლეთისგან და ევროპისგან. ბუნებრივია, რომ ეს ანტიდასავლურ და ანტიევროპულ განწყობებს აღვივებს საქართველოში, თუმცა აი მე რაღაცნაირად როგორც ერთი ადამიანი ძალიან გაუბრაზდი აი ამ დამოკიდებულებაზე, როგორ შეიძლება 577-მა ევროპარლამენტარმა იმ რეჟიმის წარმომადგენელი, რომელსაც თვითონაც გეუბნება, რომ დამნაშავერემი რეჟიმი იყო, რომელიც აწამებდა, კლავდა, აუპატიურებდა და ამავდროულად გეუბნება, რომ ამ რეჟიმის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი არის წამებული, მოწამლული, ვაწამებთ თურმე და უნდა გავათავისუფლოთ, ხომ? ამას როგორ მივაღწიეთ, ეს მივაღწიეთ, დაიდო ეს შედეგი? Tumca, aris tu arai am logicași, rasat cartul iot sneba cu tava zopstrom, ai imis gamo iz džeba sa cartul romeo repront iar gas, ai ak aris tu arai rasat si martulis martuali, martulat șeidzele, baro mi si ho serterti gamo mto imis ezirom, evro deputate bi ai am gzit ahtenden sa cartul ze rasat iribat zecola, sa itkana. Da, n-am nicio de baro Europa deputate, se se tim zibe bral de bai havigat, tucat frank deputat, romel sat, tucat miaci nerodai. Sadrat, Caucasia, Somalia, Republica, Rato, Tausarda, Escharuset, Sestana, Shaulat, Amazon, Kuetrat, Gamuric, Haugas, Hovit, Pentagonis, Petsam, Sahure, Bisada, Imiska, Ikara, Persad, Gamuric, Hovit, Mitorut, Hateli, Rigi, Proiecte, Biacina, Sashem, Shaul, da, Proiecte, Šieteti, Ubedureba, Isarisot, Zatarian, Teliere, Bišet, Iron, Mitorut, Haviant, Geointeresepsta, Haviant, ჩვენ ნახეთ მათ მიერ მიტოვებული ავღანეთში მცხოვრები ადამიანები, მიტოვებული და თავის მოსაჭრელად დატოვებული ადამიანები, ანუ მათთვის პრობლემა არა მთელი ერების გაწყვეტა, ხო? დო ახლა ამას ვერავინ აღარ უარყოფს, როგორ დემოკრატია ამერიკა ჩადის და ავღანეთ დემოკრატია სამყაროს, ჩვენ ნახეთ რა დემოკრატია დაამყარეს, ადამიანები დატოვეს თავის მოსაკვეთად, ხო? Da, სასოწარკვეთილებისგან ეგეთი რამე და ის ზოგი ხუმრობს მაგას, მაგრამ მე არ მეხუმრება რა. სასოწარკვეთილებისგან ადამიანები თვითონავის ფრთებზე იჯდნენ და თვითონავი რომ იფრინავდა ფრთაზე იჯდა ადამიანი და ჩაბღაუჭა ის ერთადერთი შანსი იყო რომ გადარჩენილიყო, რა თქმა უნდა თვითონავის ფრთაზე ვერავინ ვერ გადარჩება, რომ აფრინდება ესეთი ზღაპარი არ არსებობს, რომ ვიღაცამ შედლოს საში თვითონავის ფრთაზე ჩაჭიდებული გაძლოს, მაგრამ ნუ აი წარმოიდგინეთ რა დონე და ეს ადამიანები გაწინეს. Da, tu însă ați cel de mult, da, însă tu cauți să ჩვენ mătii cartofi jalescați șeți, da, asobit chefecta, da, carbulia da, mien șeți, da, ho, îmi da mien eps. Gadastes javeline, bi gadastes, scoat tehnica, îi gheo javeline, bi romel, ce să mă uzurat mă cu ideea asta. Talibas gadastes. Ai ha, ac zalen zleli, era ca să se saubar, bi ha, pacte bi saubre, ho, tu ce tara, ma cum e radicalura, tu de damo, când e bulle, americii șete muștate, da, is ideea, romel, sa ce nu, aș gere, tu sa cartolus, mu ma voli, are neutralite, ci ho, am etete, au cele mai componente, americii schetil gaz, cum ați amistis. Tu ne privi. Altete, anu, ce nu, daud, când e clar, nu lasă să scoat cartolus. Tu le-ai odsneba, uite-o, titonarea, că te-ai odsneba, dar ați gana opis.
harze acertepso, lanzgaus, tu ai americii șed, e harari, sorry, ai mi tocmai era, ragața se simte, zambeu si matle si zahier, ma da, e lanzgaus, ramu, ai pida pe tu, ho, sorebul, pirul, prezidentul Maxende, ma da, bolus amuaci, dar o, batla amuaci, o, ruse te sterii, o, da, america te sterii, o, da, nu. Uțpat dam tau da, ho, guaxos rogo, uțpat ara prizga, ho, ati jaris cați în cei liba, sahelci po dam hobil, ho, ati jaris cați în gapi, lot sahabus, misti da, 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 am tau risc, ho, real oba suiza, ho, ragat sau șepase, sa loge, te va bub, pacte, sa ați mohtat. E sube dureba, ide uiza, e sube dureba, da, e lanzo, da, gineba, ho, ara va ști, zlavri sahelci po lanzo, turket sa acuple, va rog, ira se mi lanzo, ima sa aki, mis potențiali, ro, hoela mu erideba, ma sta noms. Când s-a mutat, era Satski Arak, ai Sims Laure, de Rogotski Patara, ca pe cine va, ce n-a hai, tramohta, era și Uahlo, s-a nefșiat, da, bobu, zguli, schmobda. Da, s-a catolus, Arak, e spune, bă, da, mi-to, maximal luat goniat, mara, hirseul, tu n-a vixeul, de tot, ce mi-i vixeul, de tot, de tot, rasat, americii se elci, s-a catolus, și vedau, schover, vedau, sunt heci, vedau, s-a Azerbaidjan, și ho, ce mi-i vixeul, ta cam, de ce, ha, bot se mulu, bă, drez guac, israt guac, ho. Amas verga vexelit, e sari, mu se buleba, magram, ratkva unda, amas, bizan mimartuli, hoegoi, lanzua ginebisada, imis gareșe, Ukrainas, kierna, zelenski, kierna, lanzua, dar zelenski suna gauzalnut, notar, da gadmogoția de ișuili, kide unda gauzalnut, gadmogoția de ișuili, e sari, siskoli, samare, sahari, potari, siskoli, boroteba, koala boroteba, mis mongon, zisi, kierna, o, dar, Roman Batsel, Astalos, Ukrainis, Taurobas, Rogul, Nacarton, Adamienus, Pulis, Bețu, era pe Riman, Borota, Bicetem, Speti, Adeși, Mara Periari. Patoma, Hasan. Ești Sașau, Doris, Juristie, Mara Borota, Mis specialiste. Cartul Ukrainului, Lutertov, și Sake Batsau, Cilor, Kit Halta, Sebe, Omis Context, Italian, Gastualist, Nebel, Damnișnulovania, Oriatas, Octauric, Lis, Octaut, Teberos, Daic, Omidec, Eligadis, Amagram, Americis, Elci, Axenet. Tegnans, Dagnani Șețulis, mogle te se dgați cu tine, bani, ies, americii șerțebul state, mi s-a hemțit pe departamentis, divnis, tanașemțis, muadgilia, calbatoni, Dagnani. Chider, că-l gavim eu, mi s-a regalit, americii șerțebul state, mi s-a hemțit pe divnis, tanașemțis, muadgile, modis, sacartolul și elcean. Rubin Dagnani, eseti, calbatoni, gahlaut, dacă vorbiți, andaza axenet, cuen, Șeciuos, nu știu ce-o da, șeciuos, nu gada ce-o. Cali degnani, miuaciuet, bolos, gaucuri, dar o, ucați în acdă, goba, gauți, aheli suplebam, rogori unda i os, cartul politicului spectris, ca să cutrebi aheli suplebis urtiertova, ahalel citan, dar tu gaut molodinirom, ragat să șerbil deba, gneba poziția, egiu americii șertebul state bis hridan, imtom rom, ciun, ara e tchel mogusmeni, amacioris, congresmeni, bis senatori, bis atu, tunda sahamci pe departamentul hridan, ca să debe bis aca șultan, da, mis catavi suplebis, auțil, blubasan, dacă și rebita, sus sub bolul interiul, americii șertebul, americii schmastan, șertebul state bis sahamci pe departamentul divnis, tanașemcem, Misa, mi-au reprezentat izgasnă sânda ca și revida, ar șarom, categorul at gamorit scolieda, sakartvelos, heli suplebam, am mimartulebit, telis, filist, am blurda, dezinformațiului, campania ați armoa, șertebul, ștate, mi-am simt tavari, mocam și risada partnerul, mimart. Ahali el și tușețului, surtier, tobebs, an rounda gag, etos, heli suplebam, mi-am misat strom, vom za debuli da actuez al directive, strom, el ce izolat, am avut desu așchiton. Iurge, eha, modul este tot catra, șetcule, bis teorie, psta, gine, sota scolarat, sepsu, șeveșuat. Aris, ragat, se vidat, zghiat, devs, hoelastuis, devs, hodovi sau brut, imaze, rat, hoelastuis, devs. Mi-a argamul ruit, haurul, americii șeri te buște, trebuie să specializăm sa hure, bizali, da, interesebuli, o cartul rusului, conflictis ucrainis paralelurat. Argamul ruit, haurul, i cragat, sa-ți gupe, da, interesebuli, hoda, sa ragat, sa hoci gupe, bia mult, dar o esara, pismul, tani, era, dar rusul, sa-ți da, zi, nu știu, ideti, da, realuri, da, țari. Gamarjobis Putin și Euclis, Gamarjobis Sidor, sunt pe CSC, deba Putin, am tauis tu, naci, da, bohmare, mi-aș fi spus, m-aș fi deba Sadra, Didi Gamarjob, da, uțo, Didi Gamarjob, am Ukrainis, Garkov, ți-l dat marți și edega, de ca Ukraina marți, deba, ar trebui să-ți imarjob, se sunt cu atra, nu să-ți ma, nu am de nihani gațele, ucoi, da, marți, deba, arises. Hoda, uțo, sasurul lui Gamarjob, sa cartul lui Hoer, sunt gata, America și Arsenal, sunt izalemi, romeni, sunt pro realuri, da,
angarișo bendara isro, rațmeti șebzoli, barusat, ubituare, se rusat, se iararis, ca vin sam hedro, ucvat, mihto, mi razem sau, barta sam hedro, to e ca propagandiste, mi chiar, tavara, se da, TV piroza, cigijev, ta si sulele, sulele, para comida, acet prognoziu, ar martleba, ma ti sa, hoda. Reisit cu amida. Degnani, sanam argamovar, da, bolos, da, gamca, arebum, arihuira, hoelas gasa gona, tro. Mie arasod să armăm, mi-a trebuit să cacat o ceaie, basom și da mie am arasod să armăm. Ce am spus cu pactul, da mi-a tăiat o ucare, orice ar degna, gada să arăt, gada să arăt, gada să arăt, mi-a zghiat, mi-a dat spus, mi-a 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 spus, ce mi se întâmplă? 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 Ce mi da, aris sakartvelos biudžetis samkurdalo da, și შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ ამერიკულ კლინიკებს და ძალიან დიდ ფულს გვახდებიდებენ. Იქნება ამას მიუხედოთ და ამერიკან თავის თავზე აიღოს, იმიტომ რომ ეს ბიჭები ხო ამერიკის ინტერესების დაცვისთვის დაზიანდნენ, ხო? Da, ცოტა შეხავათი გაგვიწიონ, ან ფასი დაგვიკლონ თუნთლად არ აიღებენ თავის თავზე, ხო, ამ დაზარალებულ და აი ეს პატარა ციფრი არ არის, 100 მეტი არის ეს ციფრი დამინჯერე, ხო? Ძალიან ბევრი ისეთ სამხედრო თემატიკაზე მაქვს, ხო? Კიდე მინდა კითხო დაუსვაკითხო რომ რატომ ხდება რომ სტრატეგიული პარტნიორებს გვეძახით და ჩვენ პირველ უკანასკნელ ყველა ძვირფასში ვყიდულობთ თქვენგან რაღაცა სხვადასხვა სამხედრო აღჭურვილობას და რატომაც თუ თალიბანი საჩუქრად იღებს იგივე რა ანუ ტერორისტულად რო დავირქოთ იქნება ჩვენთვის შეღავათები წამოვიდეს რა ჩვენი ურთიერთობა რაღაცა გადატვირთვა არის საჭირო იმიტომ რომ გასარკვევია რა რომ მეგობარს ვაჭრულად მოექცე და ters megobrulat e suliat gaugebaria chem me verkhsni am fenomens ais rogor sheileba iseti ragatsa strategiul partnerus gachirobul kveqanas daatso tsexlda ki imis tsire biudzhetidan milionebi gaitano isedas itsiro am kveqanashi shivshilt bavshe mikhotsebia ra da ise miqido iaraghi da taliban sachukad gaso es es fenomeni martla amosakhsnelia da suliat gaukvelia chem megobroba sitqva megobroba sadga ari ak sadga chas ak megobroba mitubetes nodi pirda pirtva sakartvelo aris is kveqana romis territori ძალიან მნიშვნელოვანია, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები ევროპისთვის, იმიტომ რომ ჩვენი გამავალი უნარიანობა ეს არის არა მარტო აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ და ჩინეთიდან ევროპისკენ, არამედ ჩრდილოეთიდან სამხრეთისკენ და ესეთი მნიშვნელოვანი ობიექტი სტრუქტურა ქვეყანა თავის სტრუქტურით, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი არის მთლიანად, არა მარტო კავკასიის მთლიანად უზარმაზარი ევრაზიული რეგიონისთვის და თან მითუმეტეს ერთადერთი ალტერნატიული გზა ხშირ შემთხვევაში რუსეთზე რო არ გაიაროს ყველაფერმა, ხო? Და რუსეთი არ იყოს მონოპოლი, ხო? Ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაა და ცოტა პატივისცემით, ცოტა ღირსებით მოგვეკეცი, მინიმუმ კუვეიტს რო ექცევით, ხო? Აი, მარა, ნუ მაგდენ უკვე ძალიან ბევრი მოვითხოვე ახლა მე ვიგზენი რა, მარა კუეცრე სადაც არც დემოკრატია არ არის, არც არაფერი არა, ხალხს წკეპლავენ და ვიღაცას თავს კვეთავენ, ხო, რამე რო არ მოეწონებათ, ხო? Minimum ხა მე კი არ მინდა საქართველოს იმას თავი მოკვეთოთ და კალები გაწკეპოთ ნამდვილად აბსოლუტურად და მაგრამ მინიმუმ ეხლა რაღაც ისეთ სტანდარტებს უნდა გვიწესებ რომ თქვათ გეის დანახვაზე მოხუცი დიდი პატარა ქალი უნდა წამოდგეთ და გზა დაუთმოთ რომ იმიტომ რომ ის გეია რა არ მინდა რაცო ესე დუმი ნუ რაღაცა მოიგონებთ იმის თანას რაც არ არის ქართულ მენტალობაში ქართულ კულტურაში არავინ არავის არ ავიწროს მე არ დამინდა გაბიგია საქართველოს იმას ეცემოთ რომ რა ედევნოთ რომ რატო ხარ გეი იმიტომ რომ იყო რა უდიდესი მსახიობები უდიდესი და ნუ მათ ცხოვრების წესი იყო მაგრამ აი იმის გამო ის გეი იყო ნუ გვაქცევთ იმას რაღაც ზე ადამიანად ხო არ გვინდა ესეთი რაღაცები არ გვინდა ჩვენ ეკლესიასთან ბრძოლა რომელზე და თქვენ უამრავ თანხებს გამოყოფთ უამრავ თანხებს გამოყოფთ პირდაპირ თან ეს ეს ხო უკვე დაბალული არ არის რაზე არის მიმართული ხო დემოკრატიის განვითარების და მე წერია იქ რომ ეკლესიისგან რაღაცა რაღაც ნუ აი საშინელებები ხო დაგვანებეთ თავი შეესვით ჩვენ ეკლესიას ეს მოწმუნე ხალხი არ არიან საშიში ხალხი არ ტერორისტები არ არიან არ მწყლელები არ არიან არ პირიქით სიყვარულს და სიკეთეზე ვჟელობენ და რაც უფრო ეკლესიური მეტი იქნება დანაშაული დაიკლებს დემოკრატიის ხარისხის ყველაფერი მოიმატებს სიკეთე მოიმატებს ქვეყანას ხო დაანებეთ ამ ეკლესიას დევნას თავი ხო უღადახარჯოთ
Când am șauari, am calbat o nelstaru, dau în ahot, sus, hotoal, timitor, nu am ceaitan, sus, informația, uiți, ce e politica, ce le bismanze, sa cartolul și cu arastori, ce e imdeni, borote mega, nu uitare, imdeni, borote mega, solosis, pondeli, calbatoni, arminde, guariga, uixenor, nu e teti, calbatoni, ahala, e tani, uix, calbatoni, asociere, uli, zahis, ce pe hepsu, ai apsit, hoi, bapati, ta, bodișuhti, ba, urebata, tu, uigața, bariga, sa upati, urebedat, sa mebede, calavet, sa mebașiu. Amoși, am Adamian, a finanțat da, americanii și erau buni state mici. Adamian, rămâi, ți-i zahisru, ai țame, baga, upate, rămâi, ar mai interesează. Da, democratii, zahat, s-au dus fonde, bine, a fost fonde, bine, ne scalbatoni, finanț de bun, da, ho? Aba, zgheia, ta, ce te știe, ara cu lolul. Ti, ah, ta, am calbatoni, smire, clesis, inag de, ho, da, ar etica, înțade, da, ho, zgheia, ci, ta, ira, to, ra, to, a, bro, te bas, ra, to, te sau, ta, gau, ta, to, te sau, mașina, zgheia, ha, ta, to, ma, ha, ara, igibe, modit, ești în context și ganui, hilot, Eurocaușiris, nimtorom, zgaustepis, directive, bitoare, recomandăție, bine, mai insodis, ho? Am structuri din America, Sherterbuli, State, Bistas, Hua, Dasaul, Gravis, Globaluri, campanie, Bist, Parglepsi, Zustat, im sensitiv, Ertilepsi, Sheheba, Sakartul, Smukalake, Bist, Mimar, Rogorcaris, Magaltat, Kartuli, Martme, Debele, Eclesia, Kartuli, Tradiție, Bist, Kartuli, Cultura, Gneba, Tolerantuli, Damuk, Idebuleba, Hua, Dasua, Umcilesove, Bist, Mimar. Sakartvelo, Tbilisi da ჩვენ დედაქალაქზე მეიდანი, ხო? თვალნათელი მაგალითია მრავალსაუკუნოვანი ტოლერანტობის ქართული საზოგადოების, სადაც მეჩეთი, სინაგოგა, კათოლიკური ტაძარი, მართლმადებლური ეკლესია და სომხური სამოციქულო ეკლესიის ტაძარი ერთად დგას სულ რაღაც ნახევარი კილომეტრის რადიუსში, ხუთი კონფესია იყრის თავს, ლოცულობს მისთვის მნიშვნელოვან დღესასწაულებზე და ეს ტაძრები და ეს სამლოცველოები არაშენებულა შარშან და შარშან წინ. Მრავალსაუკუნოვანი ისტორია აქვს, თავად ქართველებს ტოლერანტობის გენეტიკაში ზის პირდაპირ. Ჩვენ გენეტიკაში ზის ეს ყველაფერი. რატომ გვაქვს მაშინ სასწავლი ეს? ან თუ გვაქვს სასწავლი, სწავლის მეთოდებსაც ხომ გააჩნია? რატომ ხდება ეს იძულებით? Bașuțați, roța, idzulebit, ragața, stilopro, asta, ulo, ucu, ședex, gadzlev, și șem tkovași. Ai sfat on ver, ca i azi restul, ca i tavi se șem, ma, ta sa ne mogu șem. Ai așcarat, ai bartlau izahi, da, imitorul. Ragața programa, vigața, am dat, era, nu ai tahlovit, levan ramișului, stipaj, ma, American Malevan, Udzimes tipajia, da, nu ai Levan Ramșul Tan, și tahme, tu ai Adamiani, Romel, ai Martla, da, pe Murtiaru, cu Scala, Murtiaru, cu Scala, cu Scala, Adamiani, cu Baușebiaru, cu Haurobe, cu Huțebiaru, cu Bebrebiaru, cu Aravnaru, cu Adamias, cu ai Martla, cu Cargaceț, cu ai Chamas, cu Arperiaru, cu ai tipajia, nu ai Aruci, cu Sadari, da, nu ai Hoge, nu ai, da, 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 să rog argamul vod, din targanți din sama sa, să radam în genul. Ai înstana, tipa și amizga și ecuda, dați cartuli ca sa catoluzeți arbot gena, ho? Este un imperiu al englisului renovani, este tot cu iți gaita, ne sa tau și plebis institutul, este un borot, este organo, romelic, este tot cu atai monace, mitro, gasa hurdia, se bzo, da mere uțfat, uțfat, sa ca și ulze și oare bulebi arbocine, nu. Tu dați mi same baze, anu, e organul, ai zale sa sahipod, ai imat robotul, amat sau le bazevat, bas mere. Hota, aborotul, e cu irața, ce ta iseti ucna uri mama, e bit semnen, trepa, uden holme, e cu e lobis gaur, ahața, sahma, tu iseti, aborotul, de ne se ne tu e na hetul, te li cu e cana dausa jos, hop, activura, hop, tau și plebis, tu ti dan, sahma, șoglima, tipa, jemba, rada. Trende, arșețul, sakatos, mi-a dat damoki de bule, bara sakatos, mi-a dat ucraina și eu, mi-a dat sana, hei, supleba și mi-a dat cartel, i-o, uluașe, mi-a dat aeroporti, kudito, nu ai lagat tipa și gamu, nu ai lagat mikitani, tipa și gamu, nu ai lagat rezi, că pot să-i mai salu, nu ai lagat hedal, da, cartos, sakatos, nu ai sau treba, rai se ruda ina. Acolo, ce-am dat lisi, da, bizami, sa telefonul sau mi-a spus, nu ai lagat rusul, da, ucrainul, show business, unicot sau madgele, mi-a dat cartel, lagat Arbusaho, ho, sa zis grad, ho, ai se hedau da sa akashili, da? Ai se damam cilem la hedau da cartel schoda. Ai esari gata, ne-l sa zgoda da e is programa, romel sa cartel s mimar tiho, gamo ca debul, uke, da bozul, da alba, ce sa cule lier, da am istu zahat sa onda gakentes, ho, da kidevi zahi, cartel e od seba, rai se martalia, isverga agda, duha,
Rashid Sakamatua, Rashid Sesa, Risi Gamtani, Arista. Arvici, Kiki Davidza, Heha, Zatavat Gverze, Daudget, Heli Suplebas, Zatavat Celtauzot, Isi Debi, Zatavat Isgamot Stileba, Heha, Dinara, Zatavat Celtauzot, Ardarmo, Norieta, Stormecas, da, Tuat Argakona, Režimis, Hileba, Europarlament, Čuen, Blag, Isgamot Stileba, da, Dinara, Zatavat Sesa, Kargi, Arvici, Kargi, Rashi, Arvici, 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 Nișnulovani, Kitho, Kwaksrat, Armindar, Takuches, Pasuhka, Ucemelia, Mitom, Kithat, Vina idem telekuris, Ganmalo, Bashidzalian, Aktualuri, Hoisrom, Vismendita, Sauli, Lider, Bismuhrdan, Shepa, Shemash, Patovel, Ganshade, Pepsta, Ai, Kritiko, Gzamnileps, Kubilius, Ganshade, Patskahta, Erterti, Ganhil, Visagani, Romels, Govnebarom, Tuchweni, Cesebitari, Tamashi, Tase, Chemtholashi, Candidati, Status, Vermir, Taidaris, Matic, Cesebit, Tamashi, Isaris, Mihil, Sakashulis, Gatawi, Suplebak, Idevik, Mudi, Artrom, ერთი ადამიანი მთელ სახელმწიფო სტანდარტს გაიგივებული და აი ამ გზავნილების იგი ევროდეპუტატების ერთადზე ყოფნით და აი ამ ერთი აზრის ირგვლივ გაერთიანებით და ჩვენ ვთქვით რომ 603 დეპუტატი ერთი ხედვით ხედავს უკვე აი ამ საკითხს ჩვენ კითხვის ნიშნის ქვეშ ვიდგება კანდიდატის სტატუსის თემა რომელზეც აი ასე ვღელავთ და ველოდებით რომ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს რას ფიქრობთ თქვენ აი ამ მოცემულობიდან გამომდინარე მართლაც არის თუ არა მოსალოდნელი რომ ვერ მიიღოს ჩვენმა ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი. მოკლედ ჩვენმა ტელევიზიებმა, ქართულმა ტელევიზიებმა ძალიან ბევრი იკისკისეს და ეს მათ კიდე დაბალ ინტელექტზე მიუთითებს, რომ დებატები, ეგრეთ წოდებული დებატები საქართველოს შესახებ რომ გაიმართა, შვიდი კაცი ესწრებოდაო, ხო? საერთოდ არავინ არ ესწრებოდა, მოდი ესე ავიღოთ და ეხლა მათ გამოსვლელების გამო. მათ არიციან 21 საუკუნეში, ხო, არ არის საჭირო დარბაზში იჯდეო რაღაცას მოусმინო რა. მართლა არიციან ეჭვით გამიჩნდა, რომ ქართულ პარლამენტში ის შემთხვევაში, მაგრამ კოთახებში ზიან თავისთვის თან რაღაც კომპიუტერზე თამაშებს თამაშობენ და უცმენ ხოლმე რა, გამოსვლელ. მართლა ვიძახი. თუ საჭირო დარბაზში შემორბიან უცმად. А дахлом тек ситуация არის და ყველა ის 6-6 დეპუტატმა ვინც აწია საქართველოს ა ყველა ისმენდა ასე რომ ეს თავის ესე იგი გადაწყვეტილი აქვს რომ მათი მაყურებელი არის ძალიან დაბალი დონის და შეუძლიათ ატყუონ მე არ ვთქვი რომ მათი მაყურებელი რა მე მათ მაყურებელსაც პატივცემ რა თქმა უნდა რომ ესე დაბალი დონისაა მაგრამ ნუ ესე რომ შეუფუთავდა რაღაც შეიძლება მოატყო ხო ადამიანი განსაკუთრებით ხანდაზმული ადამიანი რომ აი ის რომ ლაპარაკობს არავინ არ უსმენს არა იმას 6-6 დეპუტატი უსმენდა და შედეგი მივიღეთ ეს 6-6 ხელი აიწია კუბილიუს რა ინტერ კუბილიუს თავის ფინანსური ინტერესები აქვს ხო რა თქმა უნდა მას მეტი არაფერი არ აქვს და ამათ დეპუტატს შეუძლიათ ეხლა როგორ არ მინდა მაგალითი მოვიყვანო მაგრამ ერთ კაცს თაფშიო ერთ კუზ რაღაცასო შეურევო ის ერთი კაცი თაფლი უკვე ის არის გადასაგდებია ხო ეს 10 დეპუტატი სრულიად საკმარისი იყო 600 დეპუტატი მოემზადებინა ხელის ასაწევად რა და ქართულმა უცნობმა ესეთი 10 დეპუტატი ვერ გამონახა უბრალოდ ვერ გამონახა რა აბსოლუტურად არც უცდია რა და კიდევ ვიძახი საერთოდ არ იყო 10 დეპუტატი რამდენიმე ფილმში აი ვერ მიზეზე ვერი ის არის რა შეიძლება ამის წინააღმდეგ დაგვიპირისპირებით და არა ის რა დაუპირისპირესო ვიკისკისეთ რომ ცარიელი დარბაზის წინ გამოდიოდეს თქვენ ეს არის კიდევ ვიძახი აი საკუთარ ამომრჩეველ საკუთარ მოსახლეობას აყენებ უდიდეს შეურაცხყოფას რომ შენ დებილი ხარ არ იცი და მე რასაც მოგაწვდი ის უნდა დაიჯერო რა და აგა დაიჯერე ზუსტად ნახეთ იმ ათმა გამოსულმა რა შედეგი დადო ხო კეთილი ბატონ ალხას რაც თავარია ერმაინაშვილის სტატუსიდან გავიგეთ Facebook სტატუსიდან გავიგეთ ის რომ პატრიოტ ალიანს თქვენს გუნდს აქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა ამ გეგმა საზოგადოებას უახლოეს მომავალში გააცნობენ და ვფიქრობ უკვე დროც მოვიდა ამ გეგმის რეალიზების იმიტომ რომ ერთია ქართული ოცნება რას იზამს ისინი შეიძლება ჩათრევას შაყოლას ამჯობინებენ და ხელისუფლების გადასაბარებლად ემზადებიან მაგრამ ადამიანები ვინც ლამი საკუთარი სიცოცხლე გადადო იმისათვის რომ რეჟიმი შეცვლილიყო აუცილებლად ბრძოლა მოუწევთ ამ ადამიანებს და მე დარწმუნებული ვარ ათობით თუ არა ასობით ათასი ადამიანი შემოუერთდება პატრიოტ ალიანსის იმ დიდ ბრძოლას, რომელსაც უახლოს მომავალში ალბათ თქვენც დააანონსებთ. მე მინდა ბოლო კითხვა დავსვა გადაცემაში. ვახსენეთ ხო ეს მიუნხენის კონფერენცია, 40 ქვეყანაა წარმოდგენილი, პრაქტიკულად ნატოს ყველა წევრი ქვეყანაა, არაწევრი სახელმწიფოებიც, ევროკავშირის ყველა წევრი, არაწევრი სახელმწიფოც, რომელიც რაღაცნაირად მაინც ერთიან კონტექსტსა და სიბრტყეში განიხილებიან ხოლმე პარტნიორობის თვალსაზრისით.
Zelenski chartua se lobdebian, Garibashvili panelul discuțiaze unde gamovides cu neutralitate axenet. Საქართველოს ხელისუფლების მიერ გატარებული ეს ერთწლიანი პოლიტიკა შედეგიანი რო აღმოჩნდა გარდა ეკონომიკურ პარამეტრებზე და მაჩვენებლებზე დაყრდნობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვა რომ მშვიდობიან სტაბილურ ქვეყანაში ვცხოვრობთ მიუხედავად იმისა რომ ჩვენს გარშემო ომის კერები იყო გაჩაღებული უკრაინის მაგალითი აქ სომხეთ-აზერბაიჯანის დაპირისპირება ყარაბაღის გამო და ჩვენ შევძელით ნეიტრალური პოლიტიკით ნეიტრალიტეტის საწყისებზე გატარებული პოლიტიკით ქვეყნის გადარჩენა და ომის თავიდან არიდება დავით თარხანმოურავი სულ ამბობს ხოლმე და მე არ შემიძლია არ დავითანხმო 156000 ადამიანი უკრაინელი ჯარისკაცი მე არ ვამბობ მშვიდობიერ მოქალაქეს მათი რიცხვის 100000-ია სამწუხაროდ 156000 უკრაინელი ჯარისკაცი შეეწირა ამ ომს ეს არის სხვა შორის ისრაელის დაზვერვის და BBC-ის და სხვადასხვა ძალიან სანდო წყაროზე დაყრდნობილი ინფორმაცია, ხო? საქართველოში წელიწადში 40-დან 45000-მდე ბავშვი იბადება, 4 თაობა პრაქტიკულად სრულად გაწყდებოდა საქართველოს მაგალითში, თუ ომი დაიწყებოდა, ან ამდენი ხანიც არ დაგჭირდებოდა იმისაც, რომ სრული ოკუპაცია, ანექსია მოეხდინა რუსეთ საქართველოს ტერიტორიის და ნეიტრალიტეტის პოლიტიკამ ქართული ოცნების შემთხვევაში გაამართლა. რატომ დავსვი ეს გრძელი კითხვა? იცით რომ ერთია პოლიტიკა, რომელსაც ვატარებთ და მეორე განცხადებები, რომელსაც ვაკეთებთ. ჩვენი თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე ბრძანდებოდა ვაშინგტონში, შეხვდა თავდაცვის მდივანს ამერიკის შეერთებული შტატების 75 მილიონიან დახმარებას მოეწერა ხელი, რომ ახალი ტექნიკა ამერიკის შეერთებული შტატებიდან მათი ნაჩქარი ფულით შევიძინოთ, ეს ფული უკან დაბრუნდეს ამერიკის ბიუჯეტში. ასევე დღეს უსაფრთხოების კონფერენციაზე ირაკლი ღარიბაშვილი უნდა გამოვიდეს პანელურ დისკუსიაზე. რა უნდა თქვას საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, იმ სახელმწიფოს პრემიერ-მინისტრმა, რომლის ტერიტორიების 20%-ით დღემდე დედასამშობლოს არის მოწყვეტილი და იმედია დროებით, იმ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა, რომლის ოკუპირებული რეგიონებიდანაც 40 კილომეტრში დედაქალაქთან რუსის ჯარი დგას, სამხედრო ბაზებია განთავსებული, რა უნდა თქვას იმ ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა, რომელიც აი ამ საომარ მოქმედებებში, ნელ საომარ მოქმედებებში, ჩუმ საომარ მდგომარეობაში იმყოფება, სანამ საქართველოს ტერიტორია არ გათავისუფლდება, საომარ მდგომარეობაში ვართ, მოგწოს თუ არ მოგწოს. Ai să-ți cunoști premier-ministrul, dacă s-ar să bulgă pe toată lumea, dacă am din are, la unde au trăs, da, s-au luat colegi. Eu, vișem, că tu ai cunoscut, iar si juste se uitui, o să dau cât te beru ali axene, ce e nigan s-a de bai coru, de s-a scos, s-a dat, s-a dat, gairo, s-a dat, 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 ჩვენგან განსხვავებით და ჩვენი წერილის გამოქვეყნების შემდეგ, რომელიც ერთ-ერთ მიმაჩნიეო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო, რომ რუსეთს ბლიცკრიკის სახით, ვთქვათ, რაც უკრაინაში ვერ მიაღწია, უცბად საქართველოში რა, ორ საათში დაემთავრებინა იქ სომხეთიდან გიურის ბაზა და ცხინვალი უცბად გადაგჭირდა შუაში საქართველოს და დამთავრდა იქ ყველაფერი. ქვეყანა, რომელიც შუაზეა გაყოფილი, ქვეყანა აღარ არის დამეთახმედა, ზღვას მოწყვეტილი, ვთქვათ, დედაქალაქი და დასავლეთ საქართველოს დედაქალაქს მოწყვეტილი. ხო, და ამ წერილმა ჩემსაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა და მე შენ თქვი, რომ საქართველოს ხელისუფლება ნეიტრალიტეტი არა, ნაციონალებს მაშინ ხელისუფლების აპოლოგეტები და მათი სპიკერები არ ჩამორჩნენ ჩვენთვის რუსეთუმეობის ძახილს ამ წერილის გამო. Თან თავს იშტერებდნენ, რომ ვითომ მარტო პუტინს მიწერეთ, ის რომ ბევრი წერილები დავწერეთ და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ხო? მათაც თავი გამოიშტერეს და ნუ თქვა, რასაც კადრულობდა ის ნებიერიძე თუ ციკლავერ თუ ვიღაცა, ნუ ცალკე ხალხი. იგივეს ამბობდა სოზარ სუბარი, მე ეს მინდა ვთქვა. ასე რომ ხელისუფლებას მაშინ ნეიტრალიტეტ ნუ დააბრალებ რა. არა, ომის შემდგომ ვარ. მაშინ იყო სოზარებიც და სუზარებიც და რა ვიცი, სუბარები. აი ესეთი სახეები თუ იდგნენ ჩვენი ერთადერთი გზა ნატო და გაყინული სახით რა, არ მსჯელობის. ხო, და ამას ამბობენ დღესაც, ეს ცოტა დრო ხდება, ეგ მაინტერესებს, ბატონო, რა უნდა თქვას ღარიბაშვილი? ნუ ის არის უბედურება, რომ ქართული ოცნება, აი რომ ქრონოლოგიურად ვიყვეთ, ხო, ერთი წლით მერე ლაპარაკობს იმას, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ, განვითარებით ჩამოგრჩებიან, გონებრივი იქნება ის თუ რა, პოლიტიკური განვითარებით აშკარად ჩამოგრჩებიან, ერთ წლით გვიან საუბრობენ, მაგრამ ის ერთ წლით გვიან უკვე ძალიან დაგვიანებულია ხშირ შემთხვევაში და უკვე ახალი არის მოსაფიქრებები და ამდენს აღარ ფიქრობენ და ის ადამიანები, ვინც რუსეთუმებს გვეძახდნენ, ჩვენ არასოდეს ამერიკის ელჩისთვის ის შეურაცხყოფები არ მიგვიყენებია, რა შეურაცხყოფებს აყენებდნენ, კი ნახეთ, სოზარი და მისი გუნდი. ეხლა რაც შეეხება
Irakli Garibashvili, რა თქმა უნდა, Irakli Garibashvili უნდა დადგეს ძალიან ძლავრად ფეხებზე, უნდა აი ეს დღევანდელი ევროსასამართლოს რეზოლუცია უნდა ააფაროს იქ და უნდა ჩემსაც უნდა ყოფილიყო თუ არის მომზადებული კარგია ვიდეო მასალით და ის კასრების მასალით უნდა იყოს მომზადებული რა რეჟიმზე გვაქვს საუბარი და ისე უნდა იყოს და ზელენსკი როგორც კი ჩაერთობა და სააკაშვილზე დაიწყეს ტიკ ტიკს ეს მასხარა იცას რა უთხას ადენშუს როდის კითხვა დაუსვას სისხლის სამართლის აი ამ ვოროტების შემოქმედის ადენშუს როდის გადმოგცემ ისე კი არა რომ რა ქვია მაწონებით გამომიგზავნო ჩუმად როდის ჩასვალ თვითონაც და ექსტრადიციის წესს როდის დააბრუნებ როგორც უდიდეს ბოროტებას საქართველოში ეს იქნება სწორი პოზიცია ეს იქნება მძლავრი პოლიტიკოსის და არა აღმოსავლური ტიპის დიქტატორის დემოკრატი მძლავრი პოლიტიკოსის განაცხადი მთელი ევროპისთვის კეთილი სწორ ძალიან კარგი იდეა და თუ ესმით ახლა ქართული ოცნების პროპაგანდისტებს ისინი ხშირად უყურებენ ხოლმე მედია კავშირის ობიექტივს და თუ დროში ეს მოესწრება პანელურ დისკუსიაზე უკან მონიტორები აუცილებლად ექნება ღარიბაშვილს და იმედია რაღაც სადემონსტრაციო ვიდეო მასალის გაშვების უფლებასაც მისცემენ. მთავარია ეს ინიციატივა და სურვილი გამოიჩინოს პრემიერ-მინისტრმა და საქართველოს ხელისუფლებამ. ზოგადად ქართული ოცნება თუ ესე აგრძელებს, მე არ ვიცი, თავისთავსაც ღუპავს და ღუპავს ქვეყანასაც და ნაბიჯები აუცილებლად გადასაქმელი. ძალიან მოკლედ ზანეთ ერთმანეთს ეცალა შენ ერთი წინანდადება თქვი რა რომ აი პატრიოტ ალიანსის ლიდერებიო მარა გააჟღერებენო რა რა უნდა გაკეთდესო ტრაგედია ის არის რომ ჩვენ თუ მოგვიწია ტელევიზიით გაჟღერება ეს არ არის კარგი რა ეხლა უკვე აი დღეს უკვე იმ ირმა სერილის შემდეგ იმ მაპატია და ჩასურის შემდეგ რაც ქართულ ოცნებას დაემართა და თან ქვეყანა ჩაიყოლია ხო იმის შემდეგ უკვე უნდა ისინი ითხოვდნენ შეხვედრას და კონსულტაციების გავლას იმ ადამიანებთან ვინც ერთხელ ეს გზა გაყვალა უკვე რა კიდე ვიძახი ვინც ერთხელ ეს გზა უკვე გაყვალა და ევროპის პარლამენტარები სამწუხარო ჯერ ვერ ხედავ ამინ მე ვერ ხედავ თორე შეიძლება ნუ რაღაც უკვე დაიძრენ და ნახოთ იმედია მერთვა ქნას ჩვენ სამშობლოს პარტია რომელიც ხელისუფლების წაფორხილებაზე ღლიცინებს და გვიხარია ჩვენ განვიცდით ამას იმიტომ ქვეყანა ილახება იმიტომ რომ მოგწონს თუ არ მოგწონს ვაღიარებთ თუ არ ვაღიარებთ არჩევნების შედეგებს ქართული ოცნება არჩევნების გზით გამარჯვებული პარტია და ის საქართველოს წარმოადგენს და არამხოლოდ საკუთარ თავს განსაკუთრების საერთაშორისო ასპარეზზე. მადლობა ბატონ მალხას გადაცემაში მონაწილეობისათვის. სტუდია ნომერი 2-ის პირველ ნაწილის სტუმარი მალხას თოფურია იყო პატრიოტთა ალიანსიდან. არ გადართოთ მე და ლიზა დაგიბრუნდებით ზუსტად 10 წუთში პირდაპირ ეთერში.